ეფთიმე თაყაიშვილის 8 წლი დღეს ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატებმაც გაიხსენეს მთაწმინდის პანთეონზე ავიდნენ და წმინდანა ჩერაცხული საერო კაცის საფლავი გვირგვინით შეამგეს. ეფთიმე ღვთისკაცის ხსოვნას პატივი მიაგეს ნაციონალებმაც მთაწმინდაზე დღეს მართველი გუნდის ახალგაზრდული ფრთის წევრებიც იმყოფებოდნენ. Традиционалურად ჩვენ 16 იანვარს ვიკრიბებით მამა დავითის ეკლესიასთან პანთეონში და ექვთიმე ღვთისკაცის ხსენების დღეს აღნიშნავთ და მინდა გითხრათ, რომ ქართული წმინდანების ცხოვრება უნდა იყოს ქართული ახალგაზრდებისთვის მაგალითი და ამიტომ ჩვენ ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატები ყოველ სამოდივარ და პატივს მივაგებთ ამ ადამიანს. ახალგაზრდა ქრისტიან დემოკრატებისათვის ყოველთვის მუდამ დიდი პატივია ისეთი გამოჩენილი ღირსეული ქართული ადამიანებისთვის თაყვანისცემა, როგორიც არის ამ შემთხვევაში წმინდა ექვთიმე ღვთისკაცის თაყაიშვილი. ამიტომ ერთგვარი ტრადიცია ჩამოყალიბდა უკვე ჩვენს მოძრაობაში, რომ ყოველთვის 16 იანვარს ამოდიოთ და ვცდილობთ პატივი მივაგოთ მის სულს.